Maria, Dylan Shvidobisa. Dylan Shvidobisa. Ჩვენიერი დილა ჯერჯერობით, აი მეც სული მისწრებს, რომ თქვა რომ გოლი გვეშველა, მაგრამ არა, ჯერჯერობით ხელა ნამდვილად. Როგორ იყო წინა პროგნოზის დროს? წინა პროგნოზის დროს საოცრებ, ზაფხულში თოვდა, მაგრამ არა უფრო ნახოთ, ნახოთ. აი ქუთაისში უკვე 26 გრადუს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა და დღე იქნება უმეტესად მზიანი, ხა 13 გრადუსი დაფიქსირდება, მაგრამ ამასთანავე ძლიერი ქარი იქროლებს. ასევე ზურგეთში 25 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ღამით კი 12 გრადუსი დაფიქსირდება და ძლიერი ქარი. ბათუმში 22 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა, ღამით 15 გრადუსი დაფიქსირდება. ასევე უმეტესად მზიან დღეს ვარაუდობენ სინოპტიკოსები ფოთში, დღისით 21, ღამით კი 16 გრადუსი გველის და ძლიერი ქარი ამასთანავე. ზუგდიდში 24 გრადუსი არის მოსალოდნელი მცირე ღრუბლიანობის მომატება ამასთანავე დღის განმავლობაში, ღამით 12 გრადუსი. სოხუმში 24 გრადუსი უმეტესად მზიანი დღე გველის, ღამით აქ 14 გრადუსი და ძლიერი ქარი იქროლებს. მესტიაში გადავინათ, სადაც 12 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ტემპერატურა, ღამით კი 5 გრადუსი არის მოსალოდნელი, ამასთანავე აქაც კვლავ ძლიერი ქარი გველით. ამბროულში 23 გრადუსი და უმეტესად მზიანი დღე, ღამით აქ 11 გრადუსი იქნება და აქაც იქროლებს ქარი. ჭიათურაში ტემპერატურა 23 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში, მცირე ღრუბლიანობის მატება არის შესაძლებელი. აი ახალციხეში კი იწვიმებს 24 გრადუსი დღის განმავლობაში, ღამით კი 6 градусов да ქარის გაძლიერება არის შესაძლებელი. ასევე ბორჯომში 25 გრადუსი და უმეტესად ნალექიანი დღე არის ნავარაუდები, ღამით აქ 8 გრადუსი იქნება და თან ქარიც იქროლებს. ბაკურიანში გადავინოთ, სადაც წვიმს დღის განმავლობაში, ღამით 15, ღამით კი 5 გრადუსი გველის. აქ კიდე განსაკუთრებით ძლიერი ქარიც იქროლებს ყველაფერთან ერთად. გორში 26 გრადუსი არის მოსალოდნელი, მაგრამ აქაც სამწუხაროდ წვიმს მთელი დღის განმავლობაში, ღამით 11 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვალში 25 გრადუსი და უმეტესად ნალექიანი დღე გველის, ღამით აქ 10 გრადუსი არის მოსალოდნელი და ძლიერი ქარი. წვიმას ვარაუდობენ სინოპტიკოსები გუდაურში, დღის განმავლობაში 7, ღამით კი 3 გრადუსი დაფიქსირდება და თან ქარიც იქროლებს. ომალოში ასევე იწვიმებს დღისით 12, ღამით კი 2 გრადუსი გველის, ღამით აქ თან ქარიც იქროლებს ყველაფერთან ერთად. გადავინოთ, ლაგოდეხში, სადაც 26 გრადუს მიაღწევს უკვე ჰაერის ტემპერატურა დღისით, დღე იქნება უმეტესად მზიანი, ღამით კი 13 გრადუსი დაფიქსირდება. ასევე უმეტესად მზიან დღეს ელიან სინოპტიკოსები თელავში, 23 გრადუსი დღისით, ღამით კი 11 გრადუსი და ძლიერი ქარი გველის აქ. გურჯაანში 25 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა დღის განმავლობაში, ღამით კი 12 გრადუსი დაფიქსირდება და თან მთელი დღის და ღამის განმავლობაში იქროლებს ძლიერი ქარი. სიღნაღში ასევე 24 გრადუსი და მცირე ღრუბლიანობის მომატება არის შესაძლებელი, ღამით აქ 12 გრადუსი დაფიქსირდება. გადავინოთ, რუსთავში, სადაც 25 გრადუსი გველის დღისით, ღამით კი 12 გრადუსი დაფიქსირდება. შესაძლოა რუსთავში არც ისე ძლიერი ქარი იქროლებს და ბოლოს დედაქალაქი თბილისი, სადაც გველის 24 გრადუსი და მცირედ ნალექიანი დღე, ღამით აქ 13 გრადუსი და ქარი არის მოსალოდნელი. ნუ აი ამამინს ამბობენო, ზამთარმა კუდი მოიქნია. დიდი ბაბა, მაგრამ ჯერ. სამეგოს ახლა შესულ